აბა ვინ მეტყვის რა თქვენი აზრით რა არის სიკეთის მოყვარეობა? აბა სიკეთის მოყვარეობა არის მას რომ სიკეთის გააკეთებ მას და ვინმეს მოსწონს მას. აბა სიკეთის კეთება რო გიყვარს უკვე ერთი არო აკეთებ მაგრამ იმდენს აკეთებ იმდენს ამ სიკეთეს რო უკვე გიყვარს მიხდი ზოგჯერ იცი როგორია ადამიანი გიო გააკეთებ სიკეთეს მაგრამ მერე იტყვი ნეტა არ მიმეცავ ის ფული აი თრალიაო ჩემი ფული სასმელი დაულევიაო ხო და მაგ სიკეთესა აქ ფასი თუ მერე იტყვი რომ მე აღარაფერი აღარ დამჩა რო დავეხმარეო ნეტა არ დავხმარებოდიო მთელი მაგრამ სიკეთის მოყვარეობა უკვე ნიშნავს რომ შენში უკვე სიკეთეა და სხვანაირად აღარ შეგიძლია მიხდი გიყვარს უკვე სიკეთე ხო მაგარია კარგით ეხლა უყურეთ ჯერ რა წარუმძღვარეთ ამას ქართველი გენიოსი პოეტის და მსოფლიოში გენიოსი ადამიანის შოთა რუსთაველის სიტყვები აი აქ არის შოთა რუსთაველი ბოროტსა სლია კეთილმან არსება მისი გრძელია როგორი ყოფილაო სიკეთეო აბა ვინ მეტყვის ბოროტსა სლია კეთილმან არსება მისი გრძელია სიკეთილნოსია მას ბოროტი ხო და როგორი ყოფილაო გრძელი როგორია უსასრულოა დაუსრულებელია მიხდით აი სიკეთე გრძელიაო და ბოროტი მოკლეაო მიხდით როგორი აი ბოროტია გააკეთეს ბოროტებას და ხო არაფერს აღარც სიტყვაზე ამე სასიკეთო მოყვება უფლის წინაშე ამ ბოროტებას გააკეთებ დაისჯები არც მადლობას არავინ არ გადაგიხდის და ასრამე სასიკეთო შენთვის არაფერი არ მოაქვს ამას ხო კარგით, აბა დავიწყოთ ახლა ნახეთ რა საყვარელი ფრაზა არის წამძღვარებული. სიკეთე თავად სიცოცხლეაო. სიკეთე ადამიანის ცხოვრებაში უპირატესია, ანუ ყველა სხვა სათნოებაზე მაღლა დგაო. რაც ადამიანი არსებობს, სიკეთე და ბოროტება არსებობს. თანაც გვერდი, მაგრამ ბოროტება ისე ხმაურობს, ხანდახან ფიქრობ, ქვეყნად მარტო ის არისო. ხანდახან გეგონება მარტო ბოროტება, ეხლა განსაკუთრებით ჩვენ საინფორმაციოებს რო უყურებ, განსაკუთრებით აი ცნობილ არხებს რა არ ვიტყვი მერე. ისე კი ყველა არხი ერთმანეთს დაემსგავს ამ ბოლო დროს თუ დააკვირდებით, საინფორმაციო რო დაიწყება, იმდენ ცუდ ამბავს აცხადებენ ყველა არხი, რომ გული შეგიძლია გაგიჩერდეს რა, შეგიღონდეს გული. ხო და აი ხანდახან კი იტყვიო რა არისო სულ ყველგანო ბოროტებაო ესე იგი როგორ ხმაურობს ხო სადაც შეხედავ ბოროტება მაგრამ სინამდვილეშიო სამყაროს ჩუმის სიკეთე მართავს აბა ვინ მეტყვის ჩუმის სიკეთე რა არის აბა ვინ იტყვის ჩუმის სიკეთე რა არის გვანც ბატონო აბა კიდე მას თუმაც რო გავაყენებ მას სიკეთე და არავის რო ვეთქვით ანუ რო არ აბა კიდე თქვი ეკლესია ღმერთი და აბა აი მას ისა რო გააკეთებს სიკეთე და მაგით ტრაბას გაიცა როგორ ანუ მას რო გააკეთებს სიკეთე და მაგით რო ტრაბას ტრაბახს რო არ დაიწყებ ჩუმი ის არის ხო ჩუმი და ერთშენი ერთილას როდესაც კვლავ მოადგა ფანჯერას და კვლავ ახედა ცას შემთხვევით ქვემოთკენ გაექცა თვალი და განსიფრების სახილი აღმოხდა. მან პირველად დაინახა მიწა. ლამაზი ყვავილებით მოფარული. დაინახა უცნაური წვიმა, რომელიც ზემოდან ქვემოთ კი არა, ქვემოდან ზევისკენ მოჩქებდა. ეს შადრევანი იყო. გოგონას ძალიან მოუნდა მასთან თამაში. შადრევანმაც შეამჩნია გოგონა და წამსვე მიუხვდა სული.
გოგონისმა. გოგონა, მოდი გოგონა. ვინმე წახის? ერთი მინგრეული საგუბარი. ნუ მიაქცევ ყურადღებას. დაცინეთ შეელაპარაკა შადრევან. არა, უნდა წავიდე. მე არასოდეს არ მინახავს საგუბარი. განაშენიყავი რომ მეცახოთ? ო, მე ვიყავ. მერეთა სულ ასე უმოძრავ ხარ? ო, ასე უმოძრავ. მაშინ შენ ცეკვა არ გეცოდინე. არ ვიცი გოგონა, მაგრამ დარჩი, გემუდარები. ჩემთან არასოდეს არ მოსულა შენისთანა კარგი გოგონა. არა, უნდა წავიდე. მე შადრევანთან ცეკვა მინდა. წავიდე. შადრევანთან ცეკვა უნდა. შადრევანთან ცეკვა. სად იყო ლამაზი, მომხიბლელი შადრევანი და გოგონას ტირილი წასკდა. უეცრად საგუბრის ყუთასმენას გოგონას ტირილის ხმა მისვდა. ამას მე ვერ გავუწევ, არ შემიძლია. შადრევანმა ლავთავი ამო. მას შემდეგ გოგონა ყოველ დღე თამაშებოდა თავის საყვარელ შადრევანს და ვერ ხვდებოდა, რომ მისი ბედნიერების მიზეზი ძველი ნახევრად დანგრეული საგუბარი იყო. გაივლის დრო და ალბათ ოდესმე მიხვდება ამას. მიხვდით რა არის ჩუმის სიკეთე. ის არ ჩნდება შენ ცხოვრებაში, მაგრამ ის კი შენ ის არ არსებობდეს, მერე მიხვდები რომ შენ ყველაფერი დაკარგი. აბა თქვენ ცხოვრებას გადაავლეთ ახლა თვალი და თქვენ ცხოვრებაში ხომ ვერ აღმოაჩენთ ისეთ ადამიანებს, რომლებიც ასეთ ჩუმს სიკეთეს აკეთებენ თქვენთვის, რომ თქვენ ბედნიერები იყოთ. ხომ არავინ არის? აბა გადაავლეთ თვალი. დედა აბა ახსენი რა, როგორ არის ჩუმის სიკეთე? ჩუმის სიკეთე ჩვენ მას აგებ ჩვენ რაც ვინე მას იმას გუკასებენ და მას რაც აგვინე მას აგებ იმეთ არ გვეუბნებიან და მას უნდათ რომ მას სულ ხალისიანად ვიყოთ მას. დიახ, ყველაფერს აკეთებენ რომ ჩვენ ბედნიერები ვიყოთ, ხო დედები ხო ასეთები არიან, მაგრამ დედის შრომა დაფასებულია? ვინმე ამის გამო მადლობას უხდის, სახს რო ალაგებს ყოველდილით, ჭურჭელს რეცხავს, საჭმელებს გვიმზადებს, ხო? ტანსაცმელის სუფთა გხდება. ამის გამო მას ყოველდღე მადლობას ეუბნებიან? შეიძლება წელიწადში ერთხელ ვიღაცამ მოუხადოს, ხო, მადლობა, აი რა კარგი მასპინძელი ხარ, როგორი კარგი დედა ხარ, მაგრამ ის დედის შრომა გაცილებით მეტია, ვიდრე ის მადლობა, ხო, რასაც ეუბნები. ნამდვილად ესეთ ჩუმის სიკეთეა. კიდე ბავშვებო, კიდე აბა რა შეიძლება იყოს ჩუმის სიკეთე? აი გავაგზავნოთ და იფიქრეთ მაგაზე და მე ეხლა ერთმა კაცმა ასეთი თვისება ჰქონდა. აი ტაძრის ეზოში ხო მათხოვრები იკრიბებიან ხოლმე. ნუ საქართველოში ყველა ტაძრის ეზოში არიან. ჩვენ გაჭირებული ხალხი ბევრი ყავს და თან მორწმუნეც ბევრი ყავს და აღა სხვაგან იდეს ბარემ ეკლესიის ეზოში მაინც მოწყალე ხალხი მოდის ხოლმე და როგორ ესე იგი
დაავალებდნენ რომ გაყარეო რა ეს მათხოვრი ხალხს აწუხებს. მივიდოდა და ეტყოდა კაი კაცო ისევ აქ დასხედით ნუ აწუხებთ რა ამ ხალხს რა მივიდოდა და თან ფულს უდებდა ჩუმად ხელში. განამართლა ყრიდა. უბრალოდ მივიდოდა ვითომ აი საყვედურს ეუნებოდა რა აი ნუ აწუხებთ რა ხალხს ჩაუდებდა 5 ლარიანს. მივიდოდა იმასაც კარგი რა აი ყველას აწუხებთ რა და თუ შეიძლება რა თან აი მო თუ გეიცოდნენ ის კაცი რომ ესე ხალხის დასანახად ვითომ ეჩხუბებოდა აქ რატოზე ხართ. ჩუმად კიდე ფულს უდა, მაგრამ თუ მოვიდოდა და წირვალოცვები არ იყო და მარტო მათხოვრების ხედან ხო მივიდოდა და ხელზე კოცნიდა ყველასო და ისე აძლევდა ფულს. აბა ვინმე ტყვის რატო აკეთებდა ასე? აბა რატო? მას რომ ჩვენი სიკეთე აიკეთებინა მას და რო მოეწინა თავი რომ მას სიკეთეს აკეთებს მას. რატომ ალავდა ვინმე ტყვის სიკეთეს? რადგან ღმერთს არ წინებოდა და ყველგან არ გაეცელებინა ეს ამბავი. აბა რა? თანდაბალი იყო. ხო, ანუ ესე იგი ნამდვილად რომ არ დაკარგოდა ხო ის მადლი ღვთისწინაშე, იმიტომ რომ უფალი ხო ასე გვეუბნება, შენმა მარჯვენა მარიცოდეს მარცხენა რას აკეთებს. ანუ სიკეთეს რო გააკეთებ, კი არ უნდა მოყვეო მე. აი ეს რა კეთილი ვარ, რა კარგად მოვიგ. თუ ასე აქვე მადლობა მომიხადეთ ჩემს სიკეთეზე. იქ რო წარვდგები უფლის წინაშე, იქ სიკეთე მადლი დამაკლდება. იმიტომ რომ მეტყვიან ასე, კაცო, შენ ხო იქ უკვე მადლობა მოგიხადეთ და აქ რაღა გინდა ჩემგან. მიხვდით ხო? კაი ჩემო საყვარლებო, ესე იგი ნამდვილად ეს არის და ამ კაცს ჭითხესო რომ შენო როგორ გახდი ასეთი კეთილიო? მეო თავიდანო არ ვეხმარებოდიო მათხოვრებს და გაჭირებულებსო და ერთხელო უფალს თხოვეო რომ დამანახე ერთიო აი თუ საიდუმლო მანდრამე სულდებაო თუ შეიძლება ამიხსნენი და დამანახეო. საიდუმლო რა არის? თვალით არ აჩანს, მაგრამ თუ საიდუმლო გაგიხსნა ღმერთმა თვალითაც დაინახო. ან გონებით უნდა დაინახო ის, რასაც სხვა დროს ვერ ხედავდი. ხო და კარგიო, ანგელოზი გამოეცხადა და უთხრა რომ წადი ახლა შენო მათხოვრებით სადაც ხედანო, მათხოვრების გადმოსწრივო, ვითომ თვალი ხარო. ესე ჩამოიფარეო ქუდიო. ესე რა, ვითომ ვერ ახედავ. ჩუმად ესე გაახილეო, ვითომ გძინავსო და დააკვირდი კარგად რა მოხდებაო. მიხვდი? და წავიდა ამ კაცმა, ვითომ თვალია, მოიმთვალნა, მივიდა და შესასვლელის აქეთ ტაძრის ეზოში ესე ჩამოждდა, ვითომ თვალია და ძინავს და სინამდვილეში აქედან იყურება ერთი რა მოხდება და მოვიდა ერთი კეთილი კაცი. დაინახა მათხოვარ და ამოიღო 5 ლარიანი, 5 ლარიანებს ხო არ აძლევენ, ხო აძლევენ 20 თეთრს, 10 თეთრს, ზოგი ლარს აძლევს, 5 ლარიანი ახლა მათხოვრისთვის უკვე პატივისცემაა და ეს 5 ლარიანი ჩაუდო ხელში. და უცბად რა შეხედავს. ამ მათხოვრის თავზე იესო ქრისტემაც გამოიშვირა ხელი, ოღონდ ისინი ამას ვერ ხედავენ და ამან ვინაიდან კურთხევა მიიღო, მარტო ეს ხედავს, იესო ქრისტესაც 5 ლარი დაუდო. ანუ იქ რო დაედო, ამასაც 5 ლარი თავისით დაედო. და ამოიღო ღმერთმა ჩანაწერი და ჩაიწერა ამ კაცის სახელი და გვარი რომ ამან ღმერთს ასესხა 5 ლარი. სესხი გასცა. ესე იგი აქ რა წერია, იცი ჩემო საყვარლებო, რომ რამდენი შენ უანგაროთ ადამიანს დაეხმარებიო, ეს ნიშნავს რომ სესხი მიეცი იესო ქრისტეს ღმერთს. ახლა უყურე. იესო ქრისტეს აქ ფული შეუძლია რომ დაგიბრუნოს ვალი. აბა ვინმე ტყვის. შეუძლია, მაგალითად დედები რომ მოდიან და ჩვენ დაბადების დღეზე ყველაფერს ვიკეთებენ, ეს ღმერთის მიცემული ფული. ოჩახ ჩემო საყვარელო, თუ ღმერთმა არ მისცა დედიკოს ექნება ფული და შეუძლია ფულის მოცემა ღმერთს? რა თქმა უნდა, რამე არის რაც არ შეუძლია? ყველაფერი შეუძლია. ფული რა არის? ფულის ღმერთისთვის რომ მოგწეს ახლა $1,000,000, ხო? ეს არაფერი არ არის ღმერთისთვის. ვინმე ტყვის რატო არ გვაძლევს მაშინ? ჩვენ ხო ყველას გვინდა რომ ბევრი ფული გქონდეს. აბა გვანცა. მას მე დავხმარებ და უფრო მეტი მოვინება და მე ღმერთისაც არ დავეჯერებ.
იმან იცის ჩვენ ხვალდაზე რა მოგვივა სანამ ფულს მოგცემს იმან იცის ბავშვი მაგრამ მე ვიცი რა მომივა მაგრამ ჭკვიანი мама მოსიყვარულე мама თუ იცის რომ ბევრი ფული რომ მქონდეს და წავალ და გავლოთდები და ხელიდან წავალ და ცუც აქციას ჩავიდან მომცემს მაშინ ბევრი ჭკვიანი мама აესი არაძლევს ისაც იმან ყველაზე იცის ბევრი ფული რომ მოგცეს ჩვენ რა მოგვივა ჩემო საყვარლო მაგრამ თუ იცის რომ ცუც არაფერს გააკეთებ მაშინათვე მოგცემს იმ ფულს მაგრამ ის ისეთი ბრძენია ისეთი კეთილია იმან ეს ყველაფერი იცის და ყველაფერს გააზრებით აკეთებს არ გეგონოთ რომ შემთხვევითა ვართ ამ გაჭირვებულ მდგომარეობაში ჩვენ ყველაფერი გათვლილია მაგრამ თუ ჩვენ სულიერად გავიზრდებით მოემზადებით სულიერად რომ ბევრი ფული ვერაფერს დაგვაკლებს იმ ფულს ერთ წამში გამოგვიგზავნის თვითონ მოგძებნის შენ მიხვდი ამ დონეზე მართავს არათუ დიდ მოვლენებს ღმერთი ყველაზე პატარა მოვლენებსაც აი რა ქვია მაგ საყვარელს ბარბარეს ეხლა ნახე რა ლამაზი თმები აქვს და ბარბარეს იცი რა დაუწერა სახარებაში ღმერთმა შენი ყოველი ღერი თმაო დათვლილი მაქვს აი ეს სათითაოდ ამაკ დათვლილი დედიკო დაგითვლის რამდენი ღერი თმა გაქვს ბარბარე ვერ დათვლის ხო კი კაი დედიკო ყავს მაგრამ ამათ თმებს ვინ დათვლის შეუძლია რომელიმე დედას რო დათვალოს თუ ხო როგორც არ უნდა მაგარი თლელი დედა იყოს მაინც ვერ დათვლის რა ო აი გოგოები ახლა ბარბარეს რო დედამის თმას ავარცხნის აი ერთი ამხელა ბუჯა ყველა გოგოს რო დავარცხნი ამდენი მარტო იმას ვერ დათვლი და თმებს ვინ დათვლა აი ღმერთმა კი სახარებაში ასე დაგვიწერა თეკლას ყოველი ღერით მამა რამდენი ღერით მაქვს აი ესე უწერია ყველაფერი რიცხვი მე რო ივარცხნის რამდენი გამოაგდა ისაც უწერია და ასე თქვა ამ დონეზე ვაკონტროლებ თელ სამყაროს მიხვდით ვინ არის ღმერთი და მისი ნების გარეშეში მისი თანხმობის გარეშე მისი კურთხევის გარეშე შეიძლება რამე მოხდეს შეიძლება ახალგაზრდა ბავშვი გარდაიცვალოს მის გარეშე ან შეიძლება ავარია შემთხვევით მოხდეს არაფერი ანუ ხო ხვდებით ბავშვებო ამ დონეზე აბა რაღა ღმერთია თუ თვითონ ვერ განკარგავს ყველაფერს და თუ თავის ხელში არ არის ეს ყველაფერი მიხვდი საყვარელო ესე იგი დაიმახსოვრეთ აი ასეთი დიდია ღმერთი და მას შეუძლია თვალის დახამხემებაში ნებისმიერი სასწაული უცბად ჩაიდინოს და ეხლა ეს ამბავი როგორ ყოფილა მართლაც თურმე ჩვენი გაღებული სიკეთე ყოფილა ღმერთის წინაშე სესხი გაცემული სესხი რომელმაც ღმერთმა აუცილებლად უნდა ჩაგაბაროს თქვენი აზრით ღმერთი როგორია ჩაგაბარებს თუ იმ მოვალეს აგავს რო არ აბარებს ხოლმე ფულს ზოგს აქ და მაინც ჩაგაბარებს ხო ნამდვილად ანუ კეთილი აბა ნახე რა თქვა მეცაც მოგცემთო ერთხელ იცი რა მოხდა ჩემ ცხოვრებაში რაღაცა ვიდეო კამერით მომსახურეობას ვიღებდი ჩემ ოჯახს მე მაგით ვინახავ ხოლმე დასამალი რა მაქვს თქვენთან და გადაუღი ამ კაცს და რაღაცა თანხაზე ვიყავით მორიგებული დამთავრდა ეს სამსახური გამომემშვიდობა და ასე მითხრა რომ მეო სურვილი მაქვს რომ მეტი გადაგიხატო მეო შენო გიცნობო კარგად მომემსახურეო კმაყოფილი ვარო და ჩემთვის ეს იყო ძალიან მოულოდნელი აი გავშტი რა არა მე უთხარი როგორ გეკადრებათ არ მინდა მეთქი მე რა ვთქვით არაო მითხრა ესო იმიტომ კი არაო რომ ესო მეო ესე მინდაო რა ეს მინდაო რომ ეს გავაკეთო და მოკლედ ძალიან საყვარლად კარგად მითხრა ესე კი არა რომ გულდასაწყვეტად აი ესე კარგად თქვა რომ მე სიამოვნა და რო წამოვედი გზაზე სიხარულის ცრემლები წამომივიდა უფრო ჯერ ერთი ხო ჩემთვის ანაზღაურება იყო თავარი იქ რომ ცოლშვილისთვის საჭმლის ფული მიმქონდა სახლში ჩასაცმელის ფული ხო ისე ხო ვერ ვიარსებებთ ჩვენ ადამიანები და მეორეც ახლა განსაზღვრული მქონდა და იმაზე მეტი რო იყო ხო უფრო რაღაც სიხარული შემოიტანა და თან იმას მოეწონა ჩემი მუშაობა მიხვდი მადლობა გადამიხადა და ამით დამასაჩუქრა აი საოცარი სიხარული თქვენი აზრით ახლა ადამიანს როდესაც აქვს 100 მილიარდი და გადასახდელი აქვს მას ესხა თქვათ ზაზაძემ მას ესხა 1000 ლარი
და აი გავიდა დრო და მე ეს ფული მომიტანეს, ჩემი ფული იყო, სადღაც გავასესხეთ, ამიბრუნეს და მე ხა ჩემი ვალი უნდა დაუბრუნო. თუ 100 მილიონი დოლარი მაქვს. 1000 დაუბრუნებ თუ მეც დაუბრუნებ. ნიშველა ხო ამან, ხო? თუ ესე იგი კაი კაცი ვარ, შეიძლება 10,000-იც კი მივცე, ხო? შეიძლება 100,000-იც მივცე, ხო და ის საერთოდ განვაცვიფრო, რომ 1000-ის მაგვიოთ 100,000 რომ დაუბრუნო. ეხლა წარმოიდგინე. ეხლა თქვენი აზრით არის ის თანხა, რომელიც შეიძლება რომ ქრისტეს არ ჰქონდეს ღმერთს? არ არის. ანუ მას ნებისმიერი თანხასთან მიუწვდება ხელი. თუ მიუწვდება ნებისმიერ თანხასთან, თქვენი აზრით იგივე თანხას დაგიბრუნებს თუ ცოტა ნაკლებს ან მეც? რა თქმა უნდა, იმიტომ ღმერთი სიკეთეა ჩემოსაყვარელო. ეხლა ნახეთ რა მივიღეთ დასკვნა. აბა კარგად დაუფიქრდით ეხლა. ვისაც უჭირს ბავშვებო, რა უნდა გააკეთოსო ბევრი ფული იშოვოს? ღმერთთან მამაოსო აღსარება ჩააბაროს და მამაოსაც თხოვოს ეს. რა თქმა უნდა პირველ რიგში. დიახ. 10 მცნება დაიცვას, ტაძარში იაროს მართალია, მაგრამ პრაქტიკული საქმიანობა ნამდვილად სწორედ თქვა, უნდა ჩვენ მივიდეთ, რაც ფული გაგვაჩნია, მივცეთ სხვას, რომ უფალი ათმაგად ბევრს მოგცემს, ესე იგი, როცა გვიჭირს, განსაკუთრებით მაშინ უნდა გავიღოთ. აი მე ერთი მეგობარი მყავს და რა გააკეთა, იცი? ამოიღო და სულ ჯიბეში ედო 30 ლარი, 20 ლარიანი და 10 ლარიანი და ამ დროს ჭირდებოდა 50 ლარიანი. აუ 50 ლარი ნახა გადასახდალი გაზე ქონდა 50 ლარი. ზაფხული იყო თორე ზამთარში ხო მეტი ექნებოდა. უიმეო ბიჭო, ხო არა გაქვთო, ჩვენც არა გქონდა. არაფერი და მაგარი ბიჭია რა. მოდიო მაშინო ეხლა მე ამ თანხას გავცემო 30 ლარს, 60 ლარს დამიბრუნებსო, მე ღმერთიო ხვალეო და იმას გადავიხდიო და მე ესე გაოცებულმა შევხედე. მეთქი ეს ვერ არის კარგად ჩვენთვის ვიფიქრე და ამოიღო. დაინახა აი გაჭირებული მათხოვარი მიდიოდა, მივიდა 20 ლარი ერთს მიცა, 10 ლარი მეორეს მიცა. დარჩა სულისე და ფეხით წავიდა სახში. აი მთელი ღამე ესე იგი მაგის შთაბეჭდილებაში ვიყავი რა. მეთქი ეს მე მგონი ვერ არის მეთქი. უკვე ვეღარ არის კარგად მეთქი ეს ჩემთვის ვიფიქრე და მთელი ღამე ხო ფიქრობდი ამაზე. და მეორე დღეს საღამოთი სპეციალურად დაურეკე. განა ის დაურეკე რა. გადაიხადე მეთქი უთხარი და კიო გადავიხადეო ბიჭო, სასწაული მოხდაო. ისეთმა კაცმა მომიტანა ვალი საერთოდ რო აღარ მახსოვდა 200 ლარი მომიტანა გუშინო. რაღაცა 7 წლის წინ თუ 8 წლის წინო მოგიციაო, მართლა არ მახსოვდაო. თქვენი აზრით ვინ უთხრა რომ დაუბრუნე იმას ვალი? მიხვდით, ამ დონეზე აკონტროლებს ბავშვებო, არ გეგონოთ ეს ზღაპარი. ზოგი ამ დროს პოულობს, ზოგი ვიღაცა გამოგიგზავნის, ზოგი ლატარიაში მოიგებ და 1000 რაღაცეებია. აი თუ არ გჯერათ 1 ლარიანი რო გექნება და ამ დროს რო გჭირდება რომ 5 ლარიანი რაღაცა ბურთი იყიდო, ხო? გაეცი 1 ლარი და თუ არ მოგწეს ღმერთმა 5 ლარი დაიმა. სადეთ ერთხელ რა გენაღლება, ლარი გინა გქონია, გინა არა, ხო ლარით მაინც ვერაფერს ვერ იყიდე. აბა ერთხელ სინჯეთ და თუ არ იყო მართალი, მე აი ამ კაც დავაბრალოთ, ვინც ეს წიგნი დაწერა. კარგით? მართალია, აგე კაც უცდია, რა ვიცი, ვისაც გინდა სადეთ. მოკლედ დაიმახსოვრეთ, ჩემო, ოღონდ იცი როგორ არის ეგ საქმე? აი თუ გაქვს 1000 ლარი და 20 თეთრს მისცემ, ესე არ გამოგივა. ანუ რისი საშუალებაც აგაქვს, იმ საშუალებიდან რამდენს ეხმარები, აი ის იწირებ. და ეს ცნობილი ასეთი შესაწირი გააკეთა ერთმა ქალმა იესო ქრისტეს ცხოვრებაში. მივიდა და 2 ლეპტაო, ანუ რა არის, იცი? 2 10 თეთრიანი რო ჩააგდოს. 10 თეთრიანი რა არის, ამხელა ტაძრის აშენებას დაჭირდა, რა ვიცი, 2 მილიონი გონიდა. 2 მილიონი რო ჭირდება მშენებლობას და შენ რო 10 თეთრიანი ჩააგდებ, ხო ცოტა უხერხულიც კია და ხალხმა დასცინა, ეს რა არისო? ხურდები არავის არ ჩაუგდი ამ ქალის კალდა. მოხუც ქალი იყო, ძლივს დადიოდა. ქრისტემ გააჩერა ეს ქალი. ღმერთი ხო გულში კითხულობს ყველაფერს. გააჩერა და უთხრა, აი ამ ადამიანმა ყველაზე მეტი შემოწირაო. ყველას გაუკვირდა, მაგრამ 2 10 თეთრიანი ჩააგდო, როგორ და ამას რაც ქონდაო, მთელი თავისი შესაძლებლობა ბოლო, ანუ მეტი არ ქონია თურმე. სულ 20 თეთრი ქონია და 20 თეთრი მოიტანა. და იმან რო შეწირა 10 ლარი, იმას სახში 100,000 ქონდა და მარტო 10 ჩადო.
და რომელს უფრო მეტ ჩაუთვლი და ანუ შენი აი სულ რამდენი გაქვს და იქიდან რამდენს გასცემ აი მასე იწირება და ვინ სულ გასცემს რამდენს მისცემს ანდრია ღმერთი გაცილებით მეც გასაგებია ანუ მიხვდით ამის შემდეგ სიკეთე რა არის ეხლა ჩემო ძვირფასებო მოკლედ დავიმახსოვროთ ხო სესხის გაცემა რო არის სიკეთის გაკეთება და ეხლა დღეს ვამთავრებთ სიბრძნე ბალავარის თემას გახსოვთ სიბრძნე ბალავარისა რო წავიკითხეთ დღეს თავდება და ასეთი მომენტია ეხლა იქ გადამწყვეტი ყვება ეხლა ბალავარი უყვება იოდასაფს მეფის ვაჟს მეფის ვაჟი ხო უკვე დაინტერესდა ქრისტიანობით აღარ ძალიან ჩაფიქრდა ძალიან მოეწონა აღარ მინდა წუთისოფელიო თქვა მე მარადიული სამყარო მირჩევნიაო და წუთისოფელს აღარ დავხარბდებიო რა მარტო სულიერებაზე ვიფიქრებო და აი ასეთი და ახლა ბოლო შეხვედრა უკვე და ეუბნება რომ ეხლაო უნდა მომიყევიო კიდევ შენ სულ კარგი ამბები იციო და აი მოგიყვებიო ერთ კაცო ყავდა სამი მეგობარიო ერთი როგორი მეგობარი იცი სულ ერთად რო იყვნენ აი სახშიც რო სუფრა იშლებოდა ამ მეგობარს სულ ეძახდა ისიც სულ ამას ეძახდა და სულ ერთად იყვნენ აი ნამდვილ მეგობარს ეძახდა იმას და ერთხელაც უთხრა ხო წავალო ხო და ერთხელაც რა მოხდა იცი მეფესთან მოკლედ ცუდი ამბავი მიიტანეს ამ კაცს რომ შენი მოღალატიაო და რაო გააბრაზდა მეფე და სასტაკბო დაიჭირეთ და აქ მომგვარეთო და გააფრთხილეს რომ დილით დაგიბარა მეფემო და რაღაცა ეჭვი შეიტანა შენ კაი კაცობაშიო თუ ვერ დაუმტკიცე რომ მართალი ხარო პირდაპირ შეიძლება დაგხრიტონ ან ჩამოგახჭონ ან ციხეში ჩაგაგდონო და აი ეს კაცი შეშინდა და დილამდე ხო დრო აქვს და ვისთან წავიდოდა პირველ რიგში მამაოთან და ეს თავის მეგობართან წავიდა ვისაც თulis რომ ყველაზე მაგარი მეგობარია იმიტომ ბევრი სიკეთე ქონდა მასთან გაკეთებული და ვისაც შენ მეგობარ თვლი და ვისაც სიკეთე გაკეთებული ხო ელოდები რომ ის დაგეხმარება ხო მივიდა ჩემო ძვირფასო და უთხრა მეგობარო აი ესეთ ცუდ მდგომარეობაში ვარო და შენი დახმარება მინდაო იმიტომ რომ შენ როგორ დამიდგებიო იქნება მეფემ დაგვინახოსო რომ აი კაი კაციაო და კაი ხალხთან აქვს საქმეო და იქნება გონზე მოვიდეს და არ დავისაჯო ტყუილად ამან უთხრა რომ ავა მე ხა შენ გვერდზე რომ დავდგეო მეფეს არ ეგონოს რომ მე ჩვენსავი ცუდი კაციო და მეძე და არ მიმაყოლოს და მეც არ დამიჭიროს მეო მაგითო შარში ჩავიგდებო ჩემ თავსო და ჩემ ცოლშვისო ვინ უპატრონებსო მერეო და ამიტომ არ გეწყინოსო რა და მეო აი სხვა ხალხთან ვიმოგებრებო ხვალიდანო და შენ წადიო და სხვა ნახეო ვინმეო რა მე ასეთი მეგობარი რა თქმა რომ გამიშარდეს საქმეო ახლა და ამოვიდა არ მოველოდა ასეთ პასუხს და მეორე მეგობარი როგორ იყავდა იცი აი თვეში ერთხელ ხედავდა ხოლმე ისეთი მეგობარი არ იყო როგორც პირველ მაგრამ იფიქრა კაცო მაინც კარგი ურთიერთობა გვაქო ჩვენო და შეიძლება ეს ნუ სხვა ვიღასთან წავიდეო აი ერთია გამყავს მეგობარი მივიდა და დაუძახა მეგობარო მიშველეო იგივე ვარიანტი განმეორდა ბავშვებო ამან უთხრა რომ ეხლა მე რო შენ დაგიდგეო მეფე მეც ზედ არ მიმაყუდოსო და მე ერთადერთი რაც შემიძლიაო აი გამოგაცილებო რა იმან არც გამოვაცილა თავისი სახლიდან მე აი სახლამდე გამოგაცილებო მე დაგლოცაო გეტყვი ღმერთმა გიშველოსო აბა მე რა ვქნა ვერ გამოყვებიო იმიტომ რომ მე ჩემი საქმეები მაქვს ჩემი ცხოვრება მაქვს მე მიჩვენია სხვა მეგობრები გავიჩინო ვინც შარში არ ჩამაგდებენ რაღაცა ხიფაც არ გადამყრიანო არ გეწყინოსო რა უთო ამოვიდა რა გაქნას და ერთი კიდე როგორი მეგობარი ყავდა იცი მესამე ხო გითხარით სამი აი ერთი 5 წელია რომ აღარ ენახა რა იფიქრა აბა ამათთან სულ ერთად ვიყავი ესენი არ დამეხმარე ის რას დამეხმარებაო მაგრამ საათ წასულიყო უკვე შუაღამე მოდიოდა და შუაღამისას კარებსაც აღარავინ გაგიღებს და მაინც გვიანი კი იყო მაგრამ მაინც მივიდა და დაუძახა რომ აი ესე დღეში ვარო შენო ვიციო მეგობრათა არც ამთვლიო მაგრამ სადღაც წავიდე აღარ ვიციო სადაც მივედიო არავინ გვერდში არ დამიდგავდა რა სამობო შენო ჩემი მეგობარი ხარო რა დამავიწყდება რამდენი სიკეთე გაქვს
რა სიკეთე მოყვა და გააუხსენა ძველი სიკეთეები ჩემთვისაგან იმას რა დამავიწყებსო წამოდი მეგობარო მიიყვანა სახში სუფრა გაუშალა კაი აჭამა კაი ღვინოს დაალევინა ღვინოს რო დაალევი მე რაც გინა მოგივიდეს აღარა დარდობდა კაი ღვინოს გაამხნევა ყველაფერი და კარგად ლოგინი გაუშალა კარგად დაიძინა და აი ასეთი მეგობრობა გაუწია და მე გამოყვებიო ხვალეო მაგ სასამართლო და მე ვეტყვი მეფე შენ როგორი კაციც ახარო და მართლაც ამის თანადგომა მეფე სგული მოულბოდა ხო გავარკვიე თო რომ არ ყოფილაო ამის ბრალიო და გაანთავისუფლა ეხლა დასკვნა იოდასაფი ეუბნება შენ ისეთო მაგარ ამბებს ყვებიო რომ ვიცი რომ მაგ ამბებსო მაგის უკანო ხო გადატანითი მნიშვნელობით უფრო საინტერესო და სერიოზული ამბებიაო და აბა გითხარი ეხლა ვინ იგულისხმება მაგ სამი მეგობრის უკანო ფარულათო და აი პირველი მეგობარი ვინ ყოფილა ბავშვებო გამოიცნობ თვითონ მაგას არ ამგონია თქვენ ეს გამოიცნოთ კაი აბა სინჯოთ არა საყვარი აბა პირველი ღმერთი როგორ იყო პირველმა უთხრა არ შემოუშვა სახში საერთოდ ეს მაგის და გაჭრილი მხარე არა მოგიყვებით და მიხვდებით ახლა ეს ისეთი სიბრძნეა დიდებიც ვერ გამოიცნობენ ისეთი სათუთი თემა მოკლედ პირველი მეგობარიო ვინცო სულ ერთად ვიყავითო და გაჭირვების დროს არ დამეხმარაო არის ფულიო და ვერცხლის მოყვარეობა ანუ აი სიმდიდრე და ფული ეხლა უყურე ფული როცა ჯიბეში გაქვს შენი მეგობარია მიხვდი ესაც გინა დაპატიჟებ რასაც გინა იყიდი და გონია სულ ესე იქნები მაგრამ ცუდად რო გახდები ფული გიშველის მერე მეფე რო დაგიჭერს და ვერ გაიმართლე ფული გიშველის ბალიან ბევრ შემთხვევაში ფული ვერაფერში ვერ გიშველის ხო არის რომ სული რო აქტივდება შიგნით სული გიშველის ფული სულს უშველის ვერ უშველის და აი ასე მდგომარეობაში როგორცო შენ მართლა გაგიჭირდაო შენი ფული არაფერში არ დაგჭირდებაო იცი ერთი როგორი კარიკატურა არის ერთი კაცი აგროვებდა მთელი ცხოვრება ფულს ხო და აგროვა ბავშვებო და ეს კარიკატურაა დახატული და გარდაიცვალა ეს კაცი როდემდე აგროვებ ხო თან ამ შეგროვება მიწის მიჩვევა მაგის ცოლშვის უჭირდა სახში საჭმელი და ჩასაცმელი ეს კიდე აგროვებდა ამოქროებს და აგროვებდა მიეჩვია რა ამ შეგროვებას და ნახევრად ფშიერი ცხოვრობდა დახეულები ეცვა და ტონა ოქრო მოაგროვა ხო და მეორე კაცმა ერთხელაც რა უყო იცი დაინახა რომ ღამე სადღაც მიდიოდა და იმ ოქროებს იქდებდა რა ერთი სად მიდისო და ღამე გაყვა ჩუმად ღარიბი კაცი ბიჭო ამოთხარა მიწა და ეს ერთი ცალი ოქრო ჩაუდო და წავიდა ამ ხამახო დაინახა ის რო წავიდა გამთენისას მივიდა ამოთხარა და იპოვა ეს ერთი ტონე ოქრო და წაიღო სახში ერთი თვე რო გავიდა ის ერთი ოქრო ხო კიდე მოაგროვა მოვიდა უნდა ჩააგდოს და არაფერი აღარ დარჩა ჩარიელი ორმოა ვაიმე დაჯდა დაიწყო ტირილი ნერვულობა უბედურება და ჩამოიარა ერთმა ბრძენმა კაცმა რა იყო კაცო რა გატირებსო რა მატირებსო უთხრა აი ეკო მთელი ცხოვრება ვაგროვებდი ფულსო მოვედი ეხლაო და არაფერი აღარ დამხვდაო ამან უთხრა მე რა განერვულებ შეკაი კაცო ეგ ფული მაინც ორმოში ეყარაო და შენ არაფერში გადგებოდაო და ეხლა მან და არის თუ არ არისო შენთვის რა მნიშვნელობაა ხო მაინც ხო მაგის გარეშე ცხოვრობ და ტყუილან უღანერვილობ რა რო დაფიქრდა მართალია იმას ხო არ ვიყენებდიო ამიტომ დაიმახსოვრეთ ფულს რო გიგზავნის ღმერთი ის იმიტომ გიგზავნის რომ უნდა შენ სასიკეთოდ მოიხმარო გასაგებია კიდე დაგჭირდება კიდე გამოგიგზავნის ხო მიხვდით აი ასეთი პრინციპით უნდა იცხოვროს ჭკვიანმა კაცმა ზოგი აგროვებს და მოკლედ ის კარიკატურა როგორ მთავრდება იცი გარდაიცვალა ეს კაცი და კარიკატურაზეა სიკვდილი შავებში გაჩვეული და ცელი აქა ეს ცელია და წამო გეყოფეო ეუნება ახლა მორჩაო რა შენ ცხოვრებო და ეს რატო არ მოდის იცი ერთი ნაბიჯი იქით აქ და ეს ორი ჩემოდანი ფულით სავსე აქ დოლარები და ეკაჩება წამოღება უნდა ოღონდ ვერ აძრავს მაგას გაანებეო ეგ აქ არ დაგჭირდებაო რას ამბობ უთხრა მთელი ცხოვრება ეს ვაგროვე ხომ არ აქ არ დაგჭირდებაო და გაანებე თავით ყველა იტანჯავ თავსო იქ დაგჭირდება რამეში შენი ფული ღმერთის წინაშე რო წარსდგები აი ამაშია ღმერთის წინაშე რო წარსდგებიო შენი ოქრო და ფული ვერაფერი რაც გაეცი ის დაგეხმარება
რაც არ გაიცი, ის შენი აღარ არის, დაკარგულია. შოთა რუსთაველა, რასაც გასცემ შენია, რაც არა დაკარგულია. ახლა მეორე მეგობარი ვინ არის? მეორე მეგობარიო, შენი ცოლშვილი არის. აი სანამ ხარ ცოცხალიო, ცოლშვის უხარიაო, თავზე დაგტრიალებსო, გეტყვიან, უი როგორ გვიყვარხარ, აბა რამდენი გაქვს ხელფასი გეტყვიან, როდის აიღებ ხელფასი გეტყვიანო და მე რომ მიგაბარებენ მიწასო, კი გაცილებენო, ესე იგი ბოლომდეო, დასაფლავებაზეო, მიგაცილებენო, პატივსაც აქცემენო, გაგისტუმრებენ, მე ნენელას უყველას დაავიწყდები, თო ყველას თავისი ცხოვრება აქვს. ხო, იმას თავისი ცხოვრება აქვს, იმან და ნენელა ხო ვიცით ხოლმე, მასე დავივიწყებთ ხოლმე, ეს ყველას ესე ემართება. ხო და აი მესამეო, ვისი იმედიც არ გქონდაო და დაგეხმარაო, ეს არის შენი გაკეთებული სიკეთეო. რომელიც თავის დროზე აკეთე ისე რომ უანგაროთ მიეცი და არ ელოდები იქიდან რომ დაგიბრუნდება, მაგრამ აი ისინი დაგიგროვდა და ღვთის წინაშე რომ წარსდგებიო, აი ის სიკეთეები გიშველი შენ. აი ასე მთავრდება სიბრძნე ბალავარისა, რომელიც მოგვიწოდებს უკვე თქვენ რომ უკვე ხვდებით ჩვენი დღევანდელი თემა სიკეთის მოყვარეობაა და აი ასეთი სიკეთის სიყვარულისკენ მოგვიწოდებს ეს თემა ჩემო საყვარელო ხალხო. ახავე მოდი აქ ბაბუა მოდი გავიხმა შენი ხეჭეჭურები ახავე იქნება რომ მეიშველოს რა სიზამ ლუკა უყდავი არც ყოფილა ამ ქვეყანას რავა საქმე ანთიმოს ეშველება რამე ისე შენმა მტერმა და დამაწყევარმა გეიხაროს როგორც ესა. გადამხმარია ყველაფერი. მე ესენი ბაბუა ჩემ გიორგის დაურგავს მამაჩემის დაბადებამდე. რაც ხონა ღმერთმა. მადლიანი ხელი ქონია გი. ჰაგერ ცხონებული ასეიცაზე მედია რაც მიწაში წევს და ეს ხეები კი ხარობდნენ და ხარობდნენ ახლა საღანახა ხეჭეჭერებს შენში ისინი კაიხანია რაც გადაშენდნენ ბავშვმა მომიტანა ეგამბარი კინაღამ გავლახე ხუმრობა მეგონა თაფლივით ნაყოფი იცოდა ამ ძირდალოც აბა კახა სადახარ შენ მოგიწეს ჩემი ცოტა აიღო შეგალო რა მოხდა შეგაშინა და გამიშვი რა შეკაცო უნდა გადაყვე ხო ხეჭეჭურებს უნდა გადაყვე არა კი მაგრამ რა მოიჩენე რა მაგათ გამიშვი რა ბებდასვლას რა შენ არ გესმის რომ წავალ მოვიძიებ ამ ლერგებს და თანაც ქვეყანას თვალს გადავავლებ შეგალო ნახევარი საუკუნეა აქაურობას არ გავცილებილა დედა ამ ხელაგზა ამოდენა ქალაქი რაღაც პირველად ვიდიარ იმ ქალაქში არ ვიცი მე რაც ერთად ავარ ჩენი ფეხი იქ არ ყოფილა სწორად აბა რა ყოფერე რა შეიძლება დავითო დღესავით მახსოვს იქაურობა კახასაც მივატარ მოვატარებ პატარა თვალში გამოიხედავთ ბიჭი დროად ჰალო კაი ახლა შეგაჩვენ აიდილა ინგლისურ ენაში სამიანი რა არის ბიჭო ეს არ თქვენია კახა თვალში ადვილია ეგ ინგლისური მე და თქვენ ვისწავლეთ უყურე შენ ბიჭოს თქვა ტიმში წერია სიტყვა ლაეთ წერია ლაეთ სინამდვილეში კი ლაით უნდა წაიკითხო ადა ავიღოთ სიტყვა ვისკი წერია ვისკი სინამდვილეში კი უისკი ქმევია ბიჭოს უისკი თუ ქვია იმ დალოცვინებაც აიღონ და დაწერონ ეს უისკი სულაც არ უსწავლებ მაგ ინგლისურს რა თავივიტე ხო იმ ინგლისურს მოისწავლენ ქართული რით ვართ მაგაზე ნაკლები აბატონო ჰა მართალია ეს კაცი ეს ნაკლები რა ვარ ჩვენ სორია წავიდეთ ჰაჩუ
ხეჭეჭურის ნერგებისათვის აციშორეზე წაიშლება. აგე რაიონის სანერგეში ფრანგულად ნერგებია და არ გავდა 2 წელიწადში ნაყოფს იძლევა. ნაყოფს ხო რა? უხარშავი კარტოფილი ვით არის შენი ფრანგულა. ამზადების პუნქტში 200 იძლევიან კილოში და მე რომ მკითხო, მაგრამ რა ფრის კითხვას არ ვაპირებად უნდა მე შენ? ოკი! აჰა! ბაბუ აი რამდენი ჩურჩუტი ყავს გაჩენილი ღმერთს. ლუკა ბაბუა. ისინი ხეჭეჭური 12 წლის შემდეგ ისხავს პირველ ნაყოფს, ხომ? კი ბატონო, მერე რაღა მერე შეგაიკაცო 2 კაკალს ხავს 12 წელიწადი უცადო. რატომ ხართ მაინც ასე სულტასულები? სად გეჩქარებათ ყველაფერი რომ დღესვე გინდათ? ამ წუთში ახლავე. ჭვიანი კაცის ნადგომია, დღევანდელი კვერცხი მირჩევნია, ხვალინდელი ჩათამსო. ვაი! უტვინოს ნაცქვამია მაგ. მაგისთვის რომ დაეჯერებიან. ახლა აღარც კვერცხი იქნებოდა და აღარც კატანი. ლუკა ბაბუა, შენ გეიჯდები 70 წელს. 73-ის. ქვეყანა იქცეოდა და ტურას კორტილი ქონდაო, კორტილი. კახამ. ჩამოდიჯერს. აი, ლუკა ბაბუა, რა გეხა იმის და რა შეგაძო ჩემი არც სიტყვა მოხდოს და არც იმერა. აუ, უცნაური გაჭიკა, ჭირდა. აი. ჰაურარიო, რარიო, რარიო, რარო. ჰაურირო, რირო, რარივო, რარივო, რარივო. ბაბუ დელია თუი დელია ნერგებისთვის მივდივარო ყური მოვკარი. კი ბატონო, მივდივარ ზენათში ვაპირებ და ხეჭეჭური მსხლების დედაო, ასე ვიტყოდით ძველად, მაგრამ სადღა ნელ-ნელა გადაშენდა ხეჭეჭურიც, თავრუჯულა, ზაპემსხალი, კაცის თავა. რა ჯიშები იყო, რა ჯიშები. ახლა ძველი ყურძნის ჯიშები, ოჯალეში, ალადასტური, ხიხვი, ხარისთვალა. ესე რა ქვია იმას, ჩხავერი. მახსოვს ჩემო ბატონო, ჩემი ქორწილი ჩხავერით გადავიხადე. სადა ორი კაცი ბრძანდებით? მე კვინტრაზე გახლავართ ქვაყუდედან. რა მითხარი კაცო ეს? ცხონებული ბებია ჩემი იყო ქვაყუდედან გამოთხოვილი, ახალაძის ქალი. რას მეუბნები? მოყრები ყოფილი ვარ და შეგაძო. დედა მყავდა მე ახალაძის ქალი. რა მითხარი ეს? ეს შევიშვილიშვილია კახაბერი. ღმერთმა კაი ვაშკაცი გაგიზარდა. მადლობთ. ო მართლა, აგერ ავტობუსი რომ დგას ზეზოში, თბილისში მიდის მაგი, ტურისტები მიყავს. მთარგმნელი ჩვენებური გოგოა, ვეთქვი და თქვენს წაგიყვანთ ზენათის გადასახლებად. არიქა მიშვერე. არიქა მიშვერე. მობძან. თქვენ რაჯიშის ნერგებისთვის მიემგზავრებითო? ხეჭეჭური ჩემო ბატონო. It's a variety called ხეჭეჭური. Churi? I've never heard that one. New one? მე ასეთ ჯიშს არ ვიცნობო. Can you tell me how it looks? როგორიაო, ამიწერეთო. ცხვრის ჯიშია. ძველი ჯიში. It's an old variety of pear tree. მუხასავით ტანმაღალი იზრდება. 15-20 წელიწადში ისე აიყრის ტანს, რომ მის ჭრდილში საკორწინო სუფრა გაიშლება. It grows very tall and when it is fully grown there is enough room for a whole party in its shade. My goodness, that's wonderful. მალეტანი დაშაქრული ნაყოფი იცის იმ ძილ და ლოცილმა. ხო, ჭურში თუ შეინახავ, ერთ წელიწადს არ შეიცვლის გემოს. What's that? The fruits are very sweet and juicy and if properly stored they retain their flavor for a year. Oh, good. I must write it down right here. Churi. That's right. Correct? მე მინდა შემოგთავაზოთ მზისა და დედამიწის სადღეგრძელო. I want to propose a toast to the sun and the earth. არ არსებობს სიყვარული უფრო დიდი ვიდრე მზისა და დედამიწისა. Has anyone ever seen a love greater than that between the sun and the earth? ზე ანათებს დედამიწას თავის ცხოველმყოფელი სხივებით. The sun lights up the earth with its life-giving rays. ამკობს მცენარეებით და ყვავილებით. It embellishes it with flowers and plants. ასაზრდოებს და ამდიდრებს ნაყოფიერებით. Nurtures and enriches it with fertility. დაებ
ზეანათებდეს ჩვენს ქვეყანას, And may the sun always shed light on our earth, ჩვენს ოჯახებს, our families, ჩვენს შვილებსა და შვილიშვილებს. our children and our grandchildren. გამიმარჯოთ! Very good. That fella good. შენ ჩემი კბილა ხარ და? ეს არაღი შენ დამილიე. Thank you. Thank you very much. May the good Lord take care of all of us. დიდი მადლობა. ღმერთი ფარავდეს თქვენს ქვეყანას, თქვენს ოჯახებსო. იცოცხლე ჩემო ბატონო. I'm sorry. I'm unable to drink. აიო. ბოდიში, მაგრამ ვერ დავლევო. არაო. რა მაგაკადრებად ბატონო? I'm sorry, I can't. ვერ დავლევო. მაშინ დადგით ყანწი ბატონო. All right, if you can't drink it, put it down, please. How can I possibly put it down without spilling it? დამეღვრებაო. აბაშია საქმე, აბა. ამიტომ ჯერ უნდა დალიო და მერე უნდა დადგა. აბა, ხოლმე That's the way it is. You can't put it down unless you're drunk the whole of it. I see, I'll try. Wow, Christ! It's like fire! Wow! What's that? ცეცხლივითაო. არი გაუშველა დავგად პირდით ხაჭაპურია. ჭაჭა, ეს ჭაჭა, შენი ზარგაკოლო ზიგო. I'm gambler, I'm rambler, I'm long way from home. And if you don't like me, just leave me alone. I eat when I'm hungry, I drink when I'm dry. If whiskey don't kill me, I live till I die. Oh, when I'm hungry, I drink when I'm dry. If whiskey don't kill me, I live till I die. Oh, whiskey don't kill me, you kill me, I'm I'm sure we'll meet again. კარგად იყავი ბაბუა, კარგად. Goodbye, goodbye. Goodbye, da, goodbye. Well, here you go. That's for you, boy. Thank you very much. Nakmadis. შვიდობით ბაბუა. I'm gambler, I'm rambler, I'm long way from home. And if you don't like me, just leave me alone. აერნახო, ჩემო გახავერ, იმ პატიო სანგაც. ხეჭეჭურის თელს რომ გაუგზავნით ამერიკის მიწაზე ჩვენებური ხეები რო ყოფდება. რაჯობებს მამა. Goodbye, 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 goodbye. თქვა, ჩვენი და ამერიკელი კოსმონავტები მალე ერთად გაფრინდებიანო, მართალია? კი, ასე გადავწყვიტე. Goodbye, goodbye, goodbye. რა ვქნათ ახლა ჩვენ? აგიჩებებია იქ ხეჭეჭურები და ხეჭეჭურები. ხო ხედავ, შესმეც არავის არ აინტერესებს აქ ხეჭეჭურები. ხო ხედავ? ხედავ. მაშინ თუ ხედავ, დავარებო თავი და წავიდეთ სახლში. დავიდეთ ბატონო. დავიდეთ. ბაბუ. მოიცა. ბიჭო, გახავერ, შეუშვი მაგ თავში. მარტო ხეჭეჭურის ხეებში კი არ არის საქმე. დღეს თუ არ დათესავ და არ მოუვლი, თქვენ რას მოიმკი? ის ცოლებული ბაბუა ჩემის ასევე დაწანწალობდა ალბათ, თორე ის ხეჭეჭურის ხეები თავისით კი არ მოვიდოდნენ იქ. ბაბუ, რომ გავიზდები? თან ქვეყანას შემოვიდე. მაინც ვიშოვე იმ ხეჭეჭურებს და დავგავ ჩენაზეში. კაი. წავიდეთ და ვეცადოთ რაღაცას. ისეთ იცოდე შენ. სოფელში ხელსარიელ მისვლა სულ რომ არ მივიდეთ, ის გვირჩევნია ჩვენ. აბა? წავიდეთ. დედა ჩემი, თვარე მამა ჩემი, ეს წრილი. აბიჭო. ეს წრილი. ვასკვლავები. დადაც მათ ჩემი. ოჩაღბიჭო. ხეჭეჭურის ნერგები. მიდი დამეთხარე. მაგრამ ამ ფიზიკით არ წახვიდე.
რაო? არა, ამ გზით წადი, მაგრამ ამ ქვას არ გაცილდე. ჰა? კამბრდუგან! ხოდილავაზე. მე კი არ გიხუბრები. კაცო, ნერგები წაიღე, მაგრამ ამ ქვას იქით არ წახვიდე. აბა? მამო, გვერდიდან შემოვარი. ამ გვერდიდან შემოვიდა? არა, მაიდან არ შეიძლება. ამ გზით უნდა წახვიდე, მაგრამ ამ ქვას არ უნდა გასცი. შევარცხვინე, შენი საქციელი მე. იცი, წყალმარა. ამ ხნის კაც ცილა როგორ შემოხდა. კაცი უნდა იყო კაცური, თორემ მიწას თუნდაც კი ფოგნის. გამარჯვებით. ჭკუა უნდა გიახალე, ჭკუა, აბა. საერთოდ მომიგრება უნდა ხოდა, ხოდილავაზე. შენ ჭკუა არ გეყოდა, მე ვიცხრები. შენ თავს გაუწყერი, შენ თავს, ხოდილავაზე. ადეძად ბერი კაცო. აქეთ მოგდანი ბატონო. დავიგავე. ჩემია ოციდირი ალარია შენზე ჩამოვუკა მონდოია ხო ბარი წამოიღე მოდია ეხლა ამისი გაახარა ხმეთმა უყურე როგორ აუყრია ტანი დაში ბიჭი ჩამოვარე აბა ბიჭი დაუსი დაში აბიჭი დაუსი და გამაუსი დაში ბიჭი დელია შემოგრა ამოთხმა ძირმა ნამეტანი მოიწინა მაგრამ გონი დროზე მოვასწარი დარგვა ოცი წლის შემდეგ ამისკენ წარადარა შემოსკუპტები ხელის გულივით დაინახა ამარემარეს ბაბუ შემოხდენი იმერგა პალტო და ჩაიწვი არა ბაბუა ამას დარაგი არ აქვს შემოხსდი და გადაგვეღუპება ეს ამდენი ნაშრომლატვალები აბა მაშინ არ ჩაიწვი ბებია შენი დავიმე ჩამობა აი ბატონო ბაბუ ავად ხომ არ ახარ ხელა არ გარგეთ ახაბელ ბაბუა არ გამოხდა კიდევ დილიკაურის ქედი ჯერ არა ბაბუ ხომ არაფერი არა აი სულიმის ბრალია გუშინო პალტო გაიხადე არ უნდა გაგიხადე არ გაანებე ბიჭო შენ ჩემი ჭკურის სწავლებას თა ეს ნერგები ბაბული
დობიროში უნდა დარგო. ვიცი ბაბუ. იმ ამერიკელებთან პირშავად არ დამტო. არა ბაბუ. შემოდგომაზე თესლი გაუგზავნე. ხომიც ნათქვამი სიტყვას შესრულება უნდა. არ შემართლობით აიმუქო კაცთან. არ შეგარდა ბაბუ. ბაბუ, ძირ რატო ჩამოხვე? გახადა საქმე გახავე. ნერგი როასე მოიწენს, დროზე უნდა შევათვალა. კითხა იმ დაოცი, ცოტა ღრმად მოდი ბარი წინ, დიდი გზა გვაქვს მეთქი, მაგრამ გაიგონია. როწყო არ დაჭირდება? არა მგონია. ნოტიო მიწა. გაიზარდე, გაიხარე და სხვად გაახარე. გაბაბუა, შენ ცოტა ავადგომ არა ხარ? მე არ გაგატე. გასვარ გაწიეს. ხავი უნდა გაადროს, მაგ მამაზახს კაცმა. მუხრუჭები რაშუაშია. გამოუცდელია ეთყობა. ამ გზაზე ისიც ნაწვიმარზე, ასე ჩქარი სიარული შეიძლება? ესერად მადლობაც კი არ თქვა. დავედით, ბაბუა, დავედით.
კიდევ კარგი წყლის დასალევად გავჩერდით. გაიყო ბაბუ. გაისათ აღარ მოვა გაზაფხული, ჰა? და ჩემიო მთვარე მამა ჩემიო ეს წრილი ვარსკვლავები და ძმა ჩემიო დელი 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 დელა ჰაბიჯი ერთი ბიჭი და ჩემიო მთვარე მამა ჩემიო